ქართული, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ცოცხალი ენა, ძალიან სწრაფად იცვლება და ვითარდება. ჩვენ ხშირად კამათობთ იმაზე, თუ რომელი ფორმა არის სწორი, რომელი არასწორი, რომელი უნდა გამოვიყენოთ, ან დავნერგოთ, ან რას უნდა ვებრძოლოთ. რა ხდება ამ დროს? რას გვეუბნებიან ამ საქმის პროფესიონალები? ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია, ფილოლოგი და რედაქტორი ანა ჭაბაშვილი, რომელთან ერთადაც ვილაპარაკებთ იმაზე, თუ როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, როგორ ხდებოდა ენის გაფრთხილება, თუ ნორმების დადგენა და სხვა პროცესები საბჭოთა დროს და რა ხდება დღეს, როგორია მისი პირადი გამოცდილება. ქალბატონო ანა, ზოგადად რედაქტორები არ ჩანან ხოლმე ფართო საზოგადოებაში. მკითხველმა საზოგადოებამ, რომელიც ძალიან დიდ სიამოვნებას იღებს თარგმანისგან თუ ქართულად დაწერილი წიგნისგან, ხშირად არც იცის საერთოდ ვინ არის რედაქტორი, არც აქცევს ყურადღებას რა აწერია იმ პატარა შრიფტით იქ პირველ გვერდზე, სატიტულო გვერდზე წიგნის. და აქედან გამომდინარე ისიც არის, რომ ადამიანებმა არ იციან რას აკეთებს სინამდვილეში რედაქტორი. აი, ძალიან ზოგად კითხვა მესმის, მაგრამ იქნებ ამით დავიწყოთ ლაპარაკი, რომ რა ევალება რედაქტორს, ვინ არის რედაქტორი და რას აკეთებს. ცოტა შორიდან დავიწყებ. მე თვითონ როცა მკითხულობდი და მკითხველი ვიყავი, სხვა შორის ვაქცევდი ყურადღებას იქ, ეწოდება ამას ეგრეთ წოდებული გამოსასვლელი ცნობები, სადაც წერია რედაქტორი, მხატვარი, ტექნიკური რედაქტორი, ყოველში საბჭოთა დროში ეწერა, ხა ცოტა ოდნავ შეიცვალა. და მაგრამ არ დავფიქრებულვარ, რომ ეს რედაქტორის შრომა რა არის იქ, სანამ მე თვითონ რედაქტორი არ გავხდი. და რედაქტორი არის ისეთი ადამიანი, ისეთი თანამშრომელი გამომცემლობის, რომელიც თავიდან ბოლომდე კითხულობს ავტორის ან თარგმნელის დაწერილ ტექსტს და თავისი შეხედულებისამებრ ინიშნავს იქ, რა არ არის სწორი მისი აზრით. შეიძლება ამას ავტორი დაეთანხმოს, შეიძლება არ დაეთანხმოს. ეს ყველაფერი შემდეგ განიხილება, ერთად განიხილავენ თარგმნელი და ავტორი და ისა რედაქტორი და შემდეგ მიდიან რაღაცა შეთანხმებამდე. ან მიიღებს ავტორი ამ შენიშნოს, ან არ მიიღებს. ყოფილა შემთხვევები, როცა დიდი ჭიდაობა დამჭირვებია, არიან ასეთებიც და ძირითადად იღებენ ხოლმე ამ შენიშნებს. არის ხალხი, ამას ის სხვა შორის წავიკითხე, რომ რომელიღაცა უცხო ავტორს უთხოვს, რომ არ დამანახოთ არც ერთი რედაქტორი, არ გაჭაჭანდეს ავტორი, მე როგორ დავწერე, ისე იქნება. მოკლედ ყველანაირი არსებობს. და რედაქტორის საქმე არის, აი ჩემი პირადი გამოცდილებით, რედაქტორი მე გვიან გავხდი, მანამდე სამეცნიერო დაწესებულებებში მუშაობდი. და აი დავიწყე ეს საქმე იმით, რომ ვკითხულობდი და დღესაც ვკითხულობ, გაუჩერებლად დღის იდღამით, მოკლედ კითხვა არის ჩემი პროფესია. და ამ კითხვაში მე დამეკარგა გემოვნების რეცეპტორები. ანუ უკვე სიამოვნება ნაკლებად, ნუ რა თქმა უნდა, ხა ვარჩევ კარგი წიგნი რა არის და ცუდი წიგნი რა არის, მაგრამ ხედავ სულ სხვა რამეს, ვიდრე ჩვეულებრივ ეგეთი მკითხველი კითხულობს. მე ტექსტ ხედავ დანაწევრებულად. კითხულობ სიტყვა, წინადადება, აქ მძიმეა, ტირეა, წერტილია, უიეს რა კარგად გაუკეთებია, აი ესეთი საქმე, ჩემი აზრთა მდინარეა. და ერთხელ აი ეს ტექნიკური მხარე ერთი, ახო თქვათ, ანუ ბევრს გქონია, რომ რედაქტორი ასწორებს გრამატიკას, რასაც არ მნიშვნელობდეს ეს, ხო სასვენ ნიშნებს, სვამს პუნქტუაციას, ასწორებს პირის ნიშნებს და რა ვიცი, არა მარტო, მეტი რა ეს არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა. მაგრამ ზოგადად როცა კითხულობს რედაქტორი, ფრაზას კითხულობს, ხედავს, რომ წყობა არ არის სწორი, ხედავს, რომ რომელი ესა თუ ის სიტყვა არ არის სწორად თავის ადგილზე ნახმარი და ამაშიც ხანდახან ერევა, ნუ შევთავაზებ ხოლმე ავტორს, მოდი ამ სიტყვის ნაცვლად ის ხომ არ გვეხმარა. ხანდახან არ მეთანხმებიან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, გემოვნების საქმეა ეს და სხვაობს გემოვნება ადამიანებს შორის. ხანდახან მეთანხმებიან. აი თარგმნელებთან მუშაობა და ქართულენოვან ავტორებთან მუშაობა, ხო, ორი სხვადასხვა რაღაცა, ძალიან განსხვავებული რაღაცა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თარგმნელი იძულებულია, რომ მაინც დაიცვას ის სტილია თუ ენა თუ რაც არის ორიგინალში. რა თქმა უნდა, თუ კარგი მთარგმნელია, თორე ისე ჩვეულებრივი ისეთი რიგითი მთარგმნელი ხშირად მისაბუთებს იმით, რომ ეს ასე რატო წერი, იქ
იქ ასე იყო და იმიტომ და სწორედ კარგი მთარგმნელი მაგით გამოირჩევა, რომ მას არ მიყვება სიტყვა სიტყვით ტექსტს რაღაცა, უნდა მოარგოს შეუნაცვლოს დედნის სინტაქსის მორჯულება ჭირდებათ, ხო? ვქა თქვენ როგორი გამოცდილება ქონიათ ქართველ ავტორებთან მუშაობთ, რატო გეკითხებით ახლა ამას? იმიტომ რომ თქვა სიტყვაზე გერმანიაში მაგალითად ამას ეძახიან, არსებობს ესეთ სიტყვა და ეძახე ლექტორს, ანუ ესეთი რედაქტორის სახეობა, შეიძლება ითქვას ფართო გაგებით რედაქტორია, რომელიც უბრალოდ კი არ ასწორებს უკვე დაწერილ ტექსტს, ან მზად მეტნაკლებად შავ ვერსიას თუ ასე შემდეგ, არამედ რაღაც გააჩნია ავტორს, მაგრამ ბევრ სხვადასხვა ეტაპზე ერევა თავიდანვე თქვა. ეს არის თანამშრომელი გამომცემლობის, რომელიც შეიძლება თქვა აი წიგნის სიუჟეტის დაგეგმვაშიც კი ჩაერიოს, ან თქვა ურჩიოს ავტორს, რომ ეს ნაწილი საერთოდ არ გინდა და თავიდან დაწერე და ასე შემდეგ. ჩვენთან ასეთი პრაქტიკა, ასეთი სიტყვა კონკრეტული არ არსებობს ამ ლექტორის შესაბამისი. მაგრამ თუ ხდება ხოლმე და თქვენ თუ ქონიათ პრაქტიკაში. კი, ყოფილი ასეთ შემთხვევაში. როგორც წესი არ ვერევი, მე ჩემს გამოცდილებაზე მოგახსენებ. როგორც წესი არ ვერევი, მაგრამ ყოფილი შემთხვევები, რომ თქვათ მითქავს, რომ მოდი რა ეს ეპიზოდი ამოვიღოთ. თქვათ მითქვამს, რომ აი ეს პერსონაჟი რაღაცა აი ამ მოქმედებისთვის არის ძალიან პატარა. ან ძალიან დიდია. ბავშვია სინამდვილეში. ოფია, სხვაშორის დაუჯერებიათ და ამოუღიათ, მაგრამ როგორც წესი ძალიან ებღაუჭებიან ხოლმე საკუთარ ტექსტს. ეს ჩემი პირადი ინიციატივა, ეს ჩემი მოვალეობა სამსახურებრივად არ დაუზუსტებიათ, რომ შენ ეს შეგიძლია ამის გაკეთება და ამის გაკეთება არ შეგიძლია. ამიტომ რაღაც ეს მოაქვს გამოცდილებას. მე ბევრისგან გამიგია ჩემი ხა თავს თვით შეიძლება მწერლად არ ვთვლი, მაგრამ რაღაც გამოცდილება მაქვს მეც და ბევრი კოლეგისგან, ახალგაზრდებისგან განსაკუთრებით გამიგია, რომ როგორ რედაქტორს რა უფლება აქვს, რომ აი სწორედ ერთი მაგალითი მინდა გითხრათ. სრულიად ახალგაზრდა მწერალმა, ახლა დავასახელებ გვარს, რომელსაც მიეცა შანსი რომ დაებეჭდა წიგნები. კიდევ მე ესენი გათამამდებიან ხოლმე სულ ეს ახალგაზრდები და მოარბენინებენ ჩქარჩქარა. ასას დაწერენ და ცოტას და ჩქარშირა. ხო, და მე უნდა რომ მოიცადე ჯერ დადე ცოტახან დაირიწე ეს ტექსტი და მე მოიტანე, მე ნახე და მადლობას მეტყვი შენ. ნუ არა, მაგრამ ვეჩქარებად. და ვეუბნები რომ ეს ტექსტი არ ვარგა, ნუ ძალიან გამენაცხენდა. რატომ? იმიტომ არ ვარგა, რომ შენი პერსონაჟები ლაპარაკობენ ცუდად ნათარგმნი წიგნების და ცუდად ნათარგმნი სერიალების ენით. მაგალითად, ცოლი ხმარსეუნე თუ ხმარი ცოლს პირდი. ძვირფასო, მოდი რაღაცა ესა და ეს გავაკეთო. ვეუბნები, გინახავს სადმე, რომ ჩვენთან ცოლ ხმარი ასე ელაპარაკებოდეს ერთმანეთს. და ამას ჭირდება რა თქმა უნდა წერილის გამოცდილება. ეს ბავშვს ეძახი, იმიტომ რომ აი პირველ კურსელი იყო. თუმცა რა თქმა უნდა პირველ კურსს ბავშვი აღარ ეთქმის. სამაგერად აღწერილი ჰქონდა სხვა ეპიზოდი, რაღაცა ამ მათი მოზარდების თუ სტუდენტების თავყრილობა, სადაც აი რაც კარგად იცის თვითონ, აი ის ჰქონდა კარგად. ან და იმავე ეპიზოდში იყო, რომ იქ მოკლედ 13 წლის გოგო გაიქცევა და გადახტება მე-13 სართულიდან. რაღაც ტრაგიკული ვითარებაა და შემდეგ გრძელდება, მოვიდა პოლიცია და დედას ლუკუნებდა. ვეუბნები, შენ მეთქი წარმოგდგენილი გაქვს, რომ როგორ შეიძლება აი საშინელი ტრაგედიაა ესა და ამ დროს ლუკუნებდეს დედა. ხო და რა ვიცი, ესეთი ერთგვარი აღმდგენლობით მუშაობა ჩავატარე. რა ვიცი, რა გამოიტანა. ცოტა მნიშვნელობა არ ვიცი ზუსტად ჩვენ ხშირად თქვა, იმიტომ რომ მე ჩემს თავზე ჩემი მჩნევია, ხო, თქვა რაღაცა მაგალითად ამას წინათ ჰქონდა ერთი ესეთი გამოცდილება, რომ დავწერე სიტყვა ჩაგახრამუნებ. ხო. როცა ვთქვათ, მე არ ვიცოდი, რომ ეს სიტყვა ონომატოპოეტური, ანუ ჟღერადობას მაბაძვითია, ხო? და ხრამუნი შეიძლება მაგალითად ორცხობილის. ხო, და ორცხობილას. მე არ ვიცოდი მაგალითად ეს, ანუ არის თქვენ რახან ჩვენ ეს ჩვენი მშობლიური ენა, ჩვენ რაღაც შეგზნებების დონეზე გვაქვს დამოკიდებულება გარკვეული სიტყვების მიმართ და სინამდვილეში ზუსტად რას ნიშნავს ეს სიტყვა, ხშირად არ ვიცით და აზრად არ მოგვდის, თქვათ აი ხა როგორც მთარგმნელი ვამბობ, როცა ვთარგმნი, რასაკვირველი ლექსიკონის გარეშე და ლექსიკონების გარეშე ვერ ვთარგმნი ვერაფერს. და როცა მშობლიური ენაზე წერ, ამას არ ითვალისწინებ და გონია რომ იცი ეს მშობლიური ენა და არ მუშაობს. ამისთვის არის ეს მეორე და მესამე ადამიანი საჭირო, იმიტომ რომ მე რომ წავიკითხავ რედაქტორი, მე სხვა რედაქტორმაც რომ წაიკითხოს, კიდე ერთი იმდენს იპოვის. მე რაც დავინახე და იმან კიდე სხვა რამე დაინახა.
ასე რომ მუშაობენ თუ არა ქართველი მწერლები, ვისთანაც თქვენ გქონიათ შეხება ქართველი ავტორები ენაზე ამ თვალსაზრისით, ანუ აი გინდაც ლექსიკონით თუ გინდაც აი თქვენ ქონიათ. იცით რა, რამდენადაც მსმენია, მაგალითად ზაზაბურჭულაძე ძალიან მუშაობს. აი მითხრა ერთმა ცოტა ირონიულად, აი ესე ლექსიკონები უწყიაო და ანუ სადღაც არ დაჭირდებოდესო. მაგრამ მე მგონია რომ სწორედ ის თქვათ იგივე ის მინერალური ჯაზი რომელიც აი წაიკითხეთ ძალიანაც სიტყვა არის ძალიანაც ფრაზა ის არის აი ვირტუოზულად დაწერილი ტექსტი ამ თვალსაზრისით მართალია შეგიძლიათი არ არის მაგრამ ნუ რაც არის აი ის არის ენობრივი ნამუშევარი თქვათ ეტყობა ხო და აი ეს ჩანს ეგ აი ძალიან სერიოზული ნამუშევარი თქვათ იგივე აკამორჩილაძე რომელმაც ენა შექმნა თავისი იქ ვიჩაერევა ხოლო თვითონ შეუძლია თან არა ერთი ენა რამდენიმე სხვადასხვა ენაში თქვათ წინა მწერლების უფროსთაობის წერლებს თუ გავითვალისწინებთ როცა ვლაპარაკობთ წერლის ენაზე ეს ნიშნავს რომ ეს არის მისი უმაღლესი დონე წერლის რომელსაც შეიძლება რომ განსაკუთრებულად დაეწერა რაღაცა სხვა ენით, რომლითაც ის გამოირჩევა სხვა დანარჩენი ქართველი ავტორებისგან. თარგმნელებზე თითქმის იგივე. მაგალითად, ვახტანგ ჭელიძე თამაში ჭვავის ყანაში როცა თარგმნა, ენა შექმნა, შეიძლება თავის და უნებურად, მაგრამ ცალკე ენა. იმიტომ რომ ეს 60-იანი წლებია თქო. 60-იანი წლები ერთი, იმიტომ რომ მერე გიაჭუმბურიძემ ხელახლა თარგმნა და ის კიდე სხვა ენით არის დაწერილი, მაგრამ სწორედ მაშინ გამოვიდა, მე თვითონ ვიყავი მაშინ იმის მკითხველი მასაკის, 63-ში გამოვიდა. და ბატონ ვახტანგთან მქონდა მე შეხვედრა მისი სიცოცხლის ბოლოს და რაღაცა უთხარი ესე მეთქი მე ვიყავი თქვენი მკითხველი და აი როგორ მოგლეთ როგორ აკეთებდით მე და მეო ხა იქ სულ ჟარგონია მოგეხსენება თან იმ დროის ჟარგონი ჟარგონის თემა კიდე ცალკეა რომ ძალიან ძნელი სათარგმნელია და ძალიან მალმალი ძველდება და მე ხა მაშინდელ ჟარგონს ჯიგაროს მაგალითად ვერ დავწერდიო და ამიტომ მე ბეწვის ხიძე გავიარე და მართლა ეგრეა. ბეწვის ხიძე გაიარა. და სწორედაც მაგაში ჩანს ესე რომ ეს არის ცალკე რაღაცა სხვანაირი ენა. სხვა რამებიც ბევრი აქვს იმას დათარგმნი, მაგრამ ეს გამორჩეული. კარგი ბატონო, თქვენ მოდი აი ხა თქვენზეც ვილაპარაკოთ აუცილებლად. პირადად ჩემზეც ხო? თქვენზეც უკაცრავად. ან თავიდან დასაწყისში ვახსენეთ, რომ რედაქტორობა მოვიდა გვიან, უფრო, რედაქტორი გახდით გვიან. ჯერეთი რატომ გახდით რედაქტორი და რა იყო მანამდე? მანამდე მე მუშაობდი სამეცნიერო დაწესებულებებში, მასწავლებელიც ვიყავი ერთხანს. დიდხანს მუშაობდი ხელნაწერთა ინსტიტუტში და მე 10 წელიწადი ენათმეცნიერების ინსტიტუტში. თავიდან მე ახლა რო ვფიქრობ, ჯობდა რომ ენათმეცნიერების ინსტიტუტში ყოფილიყავი თავიდანვე, იმიტომ რომ ლექსიკოლოგობა ესეთი საქმეა, თავიდანვე უნდა ისწავლოს ადამიანს, ამას ყველაფერს სწავლობს. მაგრამ ჩემმა მშობლებმა არის ურვეს, იმიტომ რომ მათ მიაჩნდათ, რომ ახლა ორივე დედაც მამაც იქ მუშაობს და ახლა შვილიც მიიყო, ანუ ყველამ ჩაიბუდოს იქ ღირსაქციელად მიაჩნდათ. ასეთი იყო ის თაობა. და რედაქტორობა, აი თქვა რედაქტორობა როდის დაიწყო და რა. რედაქტორობასთანაც მივალ და შემდეგ მოკლედ ეს იყო ჩემთვის დიდი გამოცდილება. სიტყვა გამოცდილებას ახლა წარამარა ხმარობენ, იმიტომ რომ ინგლისურში გვაქშირათი ხმარება ეს ექსპერიენსი, რომელიც გადმოაქვთ წარამარა საჭიროა ადგილი აქვს უადგილოთ, არ ვიცი, მაგრამ ეს ნამდვილად ჩემი გამოცდილება მივიღე მე იქ. ეს იყო სკოლა, რომელიც მე გავიარე და ამ ცოდნით მუშაობ მე დღეს. და შემდეგ სიმართლე გითხრათ, შემთხვევით, ერთი ორჯერ მთხოვეს, რომ მოდი ეს ტექსტი დაიკითხე, გამისწორე რაღაცა. მე ამასობაში 90-იანი წლები დამთავრდა, ამასობაში გაჩნდა ეს ახალი გამომცემლობები და შემომთავაზეს გამომცემლობა დიოგენეში რედაქტორობა, დავიწყე იქ მუშაობა და მასაკეთია მოვდივარ და მოვდივარ უკვე 20 წელიწადი გავიდა თითქმის. ახლა ამჟამად ვარ სლაკაურის გამომცემლობაში და ჩემი ბედნიერება ის არის, რომ მე მიხდება ურთიერთობა ძალიან კარგ ხალხთან, ძალიან კარგ წიგნებთან, ძალიან კარგ წიგნებს კითხულობ. ხა წეღან კი თქვი რომ ეს გემოვნების ეს დავკარგე, მაგრამ გემოს შეგრძნება, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი პულსზე მიდევს ხელი, ანუ კითხულობ ყველაფერს, რაც კი დღეს ითარგმნება და იწერება. ძალიან ბევრ ამას. და რა რა არის რა რა სამჩნევთ თქვათ როგორც რედაქტორი ვთქვათ რა ტენდენციას ამჩნევთ ენაში შეიძლება ხო
ტენდენცია არის ისეთი, რომ ენა იცვლება, ახლა ამას ყველა ვხედავთ ჩვენ. Და ვცდილობ, რომ აი რაღაცნაირად შევინარჩუნოთ ის ქართული ენა, მისი სიმდიდრე, იმიტომ რომ ბევრისთვის ეს არის ენის გაღარიბება, დღეს რაც ხდება. ეს არის განსაკუთრებით ეს ეხება ჟურნალისტების ენას, ჟურნალისტებთანაც მიხდება მე ურთიერთობა და ვცდილობ, რომ რამენაირად აი შევინარჩუნოთ ენის ქსოვილი რაღაცა, რა ვიცი რა ქვია მაგას. Მაგრამ თვითონ ყური იმისთვის აქვთ მიჩვეული, იმ ენისთვის, რომელიც მათ ესმით, თქვათ, პარლამენტის ტრიბუნიდან, ეს არის არასამთავრო ორგანიზაციების ენა, იმიტომ რომ ისინი თარგმნიან ათასგვარ ლიტერატურას და ეს არის მთლიანად კალკი, რასაც ისინი იყენებენ. Да, всё полмеро раменаират моварджуло, მაგრამ და მე მეორე სხვა თქვა და უშვათ, როცა მე ცოტა მოგვიანებით ვაპირებდი ამას ლაპარაკს, მაგრამ ახან სიტყვა მოიტანა, ვილაპარაკოთ. თქვა, როცა ჩნდება ახალი რეალობა. განსხვავ თქვა, აი არასამთავრობო ორგანიზაციები ახსენეთ, ხო? რომელსაც თავისი ამსახველი, ანუ რაღაც ცნებები ჩნდება, რომელიც მანამდე არ არსებობდა. და მითუმეტეს თუ ჩვენს ეს ცნებები და ტერმინები კიდევ სხვა თემა არის. ან საერთოდაც თქვა, მიმართებები ჩნდება ახალი ცხოვრებაში, სოციალური არა, თავიდან ძალიან განვიცდიდი, მაგრამ ახლა ვფიქრობ, რომ ნუ აი ასე ხდება და მორჩა. არაფერი არ შეიძლება ამას. განსაკუთრებით ხა წეღან პრესა რომ ახსენე, ხშირად ხა სოციალურ ქსელებში მრავლდება ძველი პრესის ისინი ამონარიდები, არაჩვეულები ძალიან მიყვარს და თვალსაჩინოება ეს იმისი თუ როგორ იცვლებოდა ეს პუბლიცისტიკის და პრესის ენა. იყო რაღაცა საოცარი ენა. რომელიც შემდეგ უცებ ძალიან მკვეთრად შეცვალა საბჭოთა ენამ. ხისტი გახდა ხო უფრო? ხო, არა, ცუც ვერ დავარქმე, მაგრამ რაღაც სხვა იყო. ის იყო ის ენა, რომელთაც მე რომლის მაშინ ჩვენ ვარსებობდით. საკანცელარიო. არა მარტო, ყველანაირი. ძალიან გამართული სხვათაშორის. და შემდეგ მოვედით იმასთან, რასთანაც დღეს გვაქვს ურთიერთობა. აი მაგალითად მე მახსენდება, რომ ისლანდიაშია ესეთი კანონი, ყოველ შემთხვევაში იყო ერთ 15 წლის წინ, არ შემიმოწმებია ახლაც არის თუ არა. რახან ისლანდია არის ასეთი პატარა ქვეყანა, რომელსაც თავისი არქაული ენა აქვს, ფაქტობრივად შუა საუკუნეების მერე დიდად არ შეცვლილა ისლანდიური ენა და ლამის იმ ენაზე ლაპარაკობენ, რა ენაზე საგები იწერებოდა თავის დროზე. ძალიან განსაკუთრებული ენობრივი პოლიტიკა აქვთ ისლანდიაში, აქვს კანონი, რომელიც ოქესკის სპეციალური ჯგუფი თუ პალატა თუ რაღაც ორგანო მუშაობს იმისთვის, რომ ყველა ახალი ცნება, რომელიც ჩნდება, ვთქვათ იგივე, დაუშვათ ტექნოლოგიები ვითარდება და რაღაცა მაუსის დაკლიკება თუ დაშიარება თუ ასე, ნუ ეს არ არის ესეთ ეს ამის შესაბამის სიტყვები გვაქვს, მაგრამ რაღაც ახალი ცნებები ჩნდება. ისინი ქმნიან შესატყვის ნეოლოგიზმს ისლანდიურად და მას მედია ვალდებულია, რომ ეს ტერმინები, ვთქვათ სიტყვა კომპიუტერის, ვთქვათ ეს ლათინიზებული ინგლისური ფორმის გამოყენება არ შეიძლება, აკრძალული კანონით. და ესე მკაცრად იცავენ. Ну, 300,000-იანი თუ ძალიან პატარა ქვეყანა, რომელიც ასე ამ ესეთი პურიზმით, აი რაღაცა სიწმინდის დაცვით უფრთხილდება ენას. ჩვენ როგორ უნდა მოიქცეთ, იმიტომ რომ გვინდა თუ არ გვინდა, ბევრი ბარბარიზმი შემოდის. ალბათ. სხვა ჩურს ესე იყო საფრანგეთიც. აჰა. ძალიან მკაცრად ადევნებდა თვალყურს, ცდილობდა რომ ფრანგული სიტყვები შემოეღო, თქვა კომპიუტერისთვის, რომელსაც გამომთვლილი მანქანა ქვია დღესაც. ძალიან ბევრი რამისთვის. სომხები სხვათაშორის ცნობილი არიან თავისი პურიზმით. ცდილობენ რომ ეგ არ გააჭაჭანონ არაფერი, მაგრამ თლა ძალიან პურისტობაც არ ვარგა, იმიტომ რომ ამით ენა ღარიბდება. რაღაცები უნდა შემოვიდეს, მაგრამ აი სად გადის ზღვარი, რა უნდა შემოვიდეს და რა არ უნდა შემოვიდეს, აი ეგ არის საქმე. აი ხა მაგალითად მე და ჩემი და მუშაობთ უცხო სიტყვათა ლექსიკონის განახლებაზე და ძალიან ხშირად აი ახალი სიტყვები რო შეგვაქვს, კარგა ხანს უნდა დავფიქრდეთ, ეს არის თუ არა ენაში შესული სიტყვა, უკვე შესული. თუ ეს ბარბარიზმია. რომელიც გადავა მაგ. მაგრამ თქვა ხო ყოფილა ესეთი რაღაც შეგვიძლია ალბათ, მე არ ვარ ენის ისტორიის სპეციალისტი სამწუხაროდ, მაგრამ ქართული ენა ძალიან მდიდარია ნასესხობებით. ისტორიულად უამრავი არის სპარსულიც, არაბულიც, თურქულიც და სხვადასხვა ნასესხობები, რომელიც დღეს იმდენად საერთოდ ამაზე არ ფიქრობს. ფანჯარა, სადაც წარმოჩადეს ლაქა და ჩანთა აღარ აღიქმება. ხო. და ალბათ უნდა ვივარაუდოთ თავის დროზე ეს ან ბარბარიზმი. არავინ არ ყავდა მაშინ ამას გამკონტროლებელი. ყველაფერი დაიწყო 19 საუკუნის 60-იანი წლებიდან, როცა ილია ჭავჭავაძე ჩაუდგა ამ საქმეს სათავეში და ნელ-ნელა დაიწყო ენის ნორმების მოწესრიგება. ძალიან ნელა წამოვიდა აქეთ
და შემდეგ უკვე 20-იანი წლებიდან მოყოლებული დაიწყო ეს ზრუნვა ენის სისუფთავეზე, სიზმინდეზე და ვთქვათ ეს იყო 20-იანი წლებიდან ნიკოლაძეები, რომლებმაც დაიწყეს ტერმინოლოგიის შექმნა, მაშინ დაიწყო ახალი ქართული მეცნიერების სხვადასხვა დარგებისთვის ტერმინოლოგიების შექმნა. Да, ისინი ქმნიდნენ ტერმინებს, რომლებიც ზოგი დღეს ცოცხალია, ზოგმა ვერ იხარა. მაგალითად, ელმწერი და ბანჭვინი და ესენი. როგორ? ელმწერი იყო ისა ტელეგრაფი. ტელეგრაფი. მაგრამ რაღაცეები ისეთი სიტყვები, სინჯარა მაგალითად, რომელიც ჩვენ თვით ჩვეულებრივი სიტყვაა დღეს, გამოგონილი სიტყვა შექმნილი ხელოვნურად. Да, მოკლედ, машин სწორედ ვინც იყო ფუძემდებლები, პირველი კორიფეები, აი ამ სხვადასხვა მათემატიკის, ფსიქოლოგიის, რა ვიცი, ყველაფრის, ბიოლოგიის თუ რაც იყო, ესენი მონაწილეობდნენ აი ამ ქართული ტერმინოლოგიის დანერგვაში, მაგალითად ანდრია რაზმაძე ან დიმიტრი უზნაძე. სხვა შორის დიმიტრი უზნაძე იყო ქართული სალიტერატურო ენის ნორმების დამდგენი კომისიის წევრი. სხვა დანარჩენ თვათ აკაკიშანიძესთან და კორნელი კეკელიძესთან ერთად სხვა შორის ეს წიგნი მე წამოვიღე სპეციალურად თვალსაჩინოებისთვის. ეს არის პირველი კრებული ქართული ენის სალიტერატურო ნორმების, რომელიც ახლა 63-ში გამოვიდა პირველი და მერე უკვე ბევრი გამოვიდა სხვა, მაგრამ ეს იყო პირველი. Да, მოგლედ, ქართული ენის სიწმინდეზე ზრუნავდნენ მაშინ, დღესაც თითქოს ზრუნავენ, მაგრამ დღეს სხვა რეალობა მოვიდა. Да, დღევანდელი ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს, რასაც ენათმეცნიერები დაადგენენ, ეს ყველაფერი შემდეგ მივიდეს ქართველი ხალხის თვალამდე და ყურამდე. Да, ახლა მე სოციალურ ქსელებში როგორც უყურებ, მაგალითად Facebook-ზე ან სხვაგან, ძალიან მეუბნებიან, რომ შენ რო წერ, რო თქვა ეს სიტყვა ასე კი არა, ისე დავწეროთ. ამაოდ დაშვრებიო, მეუბნებიან, მაგრამ ფიქრობ, რომ 1000-დან 10-მა თუ დაიმახსოვრა, უკვე არ არის ცუდი. არის ცუდი შედეგი, ხო? კი, აი თქვენ ეს ინსტიტუციები რომ ახსენეთ, ხო, მეთქვათ ისრაელის მაგალითი ხონდა, რომ მეც სრულებით გასაოცარია, აი დროის სიმჭიდროვის თვალს, როცა შეიქმნა ისრაელის სახელმწიფო, მაშინ თქვათ აი ზუსტად ესეთი მეცნიერების ჯგუფები გაჩნდნენ და ეს ძველი ენა, რომელიც ფაქტობრივად თქვა არის, არის გააცოცხლეს. თლიანად გააცოცხლეს, არა მხოლოდ ტექნოლოგიებში, თქვათ აი სპეციალური სახელმძღვანელოები და ლექსიკონები დარგობრივი იქნებოდა და თლიანად შექმნეს ახალი ენა, რომელიც ნუ არსებობს. ნუ საოცარი ხალხი ესე ენა, ხო? ანუ რაღაცა თქვათ ასეთი არ არის საკვირველია, მაგრამ იმიტომ რომ ქართული ენა არ იყო მკვდარი მაშინ. მაგრამ ამოქაჩვა თუ თქვათ დაწევა ჭირდებოდა ამ ინსტიტუციების საშუალებით. ეს არის ენის გამდიდრებაზე თუ გვაქვს ლაპარაკი წერლების საქმე მოგეხსენებათ. ენას ამდიდრებენ წერლები თავიანთი წერლობით, თავიანთი სიტყვით, ენას ამდიდრებს დიალექტები. სხვათ შორის აი ვიცით ჩვენ რომ ძირითადი საფუძველი ენის გამდიდრების არის აღმოსავლური დიალექტები, თქვათ ქართული, კახური. მაგრამ დღეს თითქოს რაღაცა სხვა ტენდენცია წამოვიდა, დასავლეთი რაღაცნაირად გაძლიერდა 90-იანების შემდეგ. დასავლელო მწერლე მოგაითვალისწინე. ხო და არა, რა თქმა უნდა, ხა თუ გადავხედავთ ქართული ენის განმარტებით ლექსიკონს, სადაც შეტანილია ყველა ქართველი მწერალი თავისის ყველა ქართველი მწერლის ენის საილუსტრაციო მასალა. იქ არის, ნუ ხა მე-19 საუკუნის წერლობა, შემდეგ 80-იანებამდე მოდიო და შემდეგ ხა გასაგები მიზეზების გამო ყველაფერი დაირღვა და ერთხანს შეწყდა მასალის მიმატება. ეს ყველაფერი ინახება დღესაც ენათმეცნიერების ინსტიტუტში და ეხლა რო ხდება ქართული ენის განმარტებით ლექსიკონის 8 ტომეულის განახლება, უმატებენ ახალ მასალას გზადაგზა. საერთოდ ახლა დასავლეთში ლექსიკონებზე რომ მუშაობენ, ყოველწლიურად ახალი გამოცემა გამოდის და ძირითადად იქ ცვლა ხდება აი ამის ხარჯზე, რომ სადღაც ახალ იმას დაუმატებენ, სადღაც რომელიღაცა მწერალი იხმარს.
ახალ რაღაცა ფორმას ამა თუ იმ სიტყვის და ეს ყველაფერი უნდა შევიდეს ყოველ შემთხვევაში, ვისაც დაჭირდება, უნდა ენის კორპუსში. შვედეთის აკადემია აკეთებს ამ ოფიციალს რაღაცას, რომ ყოველწლიურად აცხადებს სიტყვების რაღაც რაოდენობას, რომლებიც ოფიციალურად შედის ენის ლექსიკაში და ბეჭედს ასვამს, რომ ეს არის და ისიც კიდე ნომინაციაც კი აქვს წლის სიტყვა, რომელიც ხდება წლის ახალი სიტყვა. ანუ რაღაცნაირად კი არ ფაფხურობენ და ეწინააღმდეგებიან, არამედ ფიქრობენ, როგორ მოარგონ იმენას, შვედურ ენას და როგორ მანდ არის ერთადერთი გზა. იმან შეიძლება რომელიმე რაღაცა კომისიამ დაადგინოს, რომ ეს სიტყვა კარგი სიტყვაა, მაგრამ თუ ამას მწერალი არ ეხმარს, ამას თუ პრესა არ ეხმარს, ამას თუ იმედან ეკრანიდან ვერ გავიგონებთ, მაშინ ის არის მკვდარი. და გაიზ გარედან თავს მოხვევა არ გამოდის, ზემოდან. არა, არანაირად არ მოდის, არ გამოვა. თუ ეს არ ეხმარ. მაგალითად, ძალიან მიყვარს ეს მაგალითი, ეს არის სიტყვა დაქალი, რომელიც გაჩნდა ჩემთვალწინ. ანუ მე ვიყავი მაშინ სტუდენტი 70-იან წლებში, როცა ჩემმა მეგობარმა თქვა, ხო ესო იმისი დაქალიაო და გადავირიე ეს რა სიტყვაა მეთქი. ძმაკაცის ანალოგიით გაჩნდა. ძმაკაცის ანალოგიით გაჩნდა. შემდეგ მოაქამომდე, აი ჩემი თაობის ხალხს რაღაცა აღიზიანებს ეს სიტყვა, მაგრამ შევიდა ენაში. შევიდა ენაში, აგერ ბატონო სერიალს ქვია, მწერლები ხმარობენ, პოეტები ხმარობენ. ესე იგი შევიდა ენაში და ეგ არის. მე არ ვიცოდი მაგალითად რა ასე გვიგაჩენია. იგივე თქვა სიტყვა, რომელიც მინდოდა მე თქვა ამოყიდვა. ამოყიდვა, ხო. გავიგონე ამათი წლის წინ მაღაზიაში, ისე უნდაოდა გამყიდოს, ხო ეხა შენო ესო ამოყიდეო. და მე რო რაღაცას ვიზამ. მე თათუ არა ესაც გეტყვი, ტოტალური ამოყიდვა. ტოტალური ამოყიდვა. და მე ეს ამოყიდე, გავიგე რომ ასე გავიგე, პირველად გავიგე ეს სიტყვა, რომ ამას დახლ მაცივარში ყუთში უდევს თერზი, იქიდან და ამოიღოს და გაყიდოს იქიდან. და თურმე ეს ამოყიდვა არის, უბრალოდ სწრაფად გაყიდო. ხო, მთლიანად რაც დარჩენილია მარაგში, ყველაფერს გაყიდო. ხო. არ ვიცი რის კალკია და საიდან შემოვიდა, მაგრამ აი დამკვიდრდა ენაში. ჩვენ ცოტა უკან დავბრუნდოთ ახლა და დავბრუნდოთ ამ წიგნთან, ჩვენ ერთ წიგნთან, რომელიც აქვს ჩვენ გვიდევს, თქვენ ახსენეთ პრობლემები და თქვით რომ მოკლედ ფაქტორად მემკვიდრეობით გერგოთ ეს საქმე და ვიდეო. კი, დამბელა. ხო, და უნდა ვახსენოთ ეს წიგნიც მიხეილ ჭაბაშვილის მოგონებები, ან მამა თქვენის მოგონებები, ხო? მნიშვნელოვანია. და ასევე ახსენეთ ლექსიკონი, უცხო სიტყვათა ლექსიკონი, რომელიც თქვა თუ ვინმე ცოტა შეხება ქონია ქართულ ლექსიკონებთან, ყველამ იცის უცხო სიტყვათა ლექსიკონი, ხო, რომელიც ბევრჯერ გამოიცა სხვადასხვა წლებში და სულ ახლებდა ამას მამა თქვენი და ახალ გამოცემებს აკეთებს. თუ არ ვცდები, მე მქონდა კიდეც ერთი სასკოლო ვერსია, რომელიც ეს სასკოლო ბოლოს უკვე მამას გარდაცვალების მერე გამოვიდა. ხო, მერე გამოეცით, ხო? აი რო გვიამბოთ мама თქვენზეც და ამ წიგნზეც, ხო, თქვათ, რაი რახან ის ყველაფერი ამაში, რასაც თქვენ ყვებოდით, თითქმის ყველგან ყველაფერს ჩართული იყო და არ იყო მარტო უცხო სიტყვათა ლექსიკონის ავტორი, ხო? ცოტა რო გვიამბოთ ამის შესახებ. პირველ რიგში ვიტყვი მშობლებზე ის, რომ მათ იქ გაიჩნდეს ერთმანეთი, ერთ განყოფილებაში მუშაობდნენ. 59 წელს მამაჩემი ომიდან დაბრუნებული იყო და ესა დედა იხსენებდა, რომ ჯარისკაცის ფარაჯა ერქვა. ეცვა ჯერ კიდევ. პალტოები და რაღაცები ჭირდა მაშინ. და მაშინ გაიჩნდეს ერთმანეთი და დაქორწინდნენ და მე გავჩნდი 50 წელს. ანუ ომიდან არც ისე ბევრი დრო იყო გასული. უბრალოდ რაც ჩვენამდე იყო, ის გონია რომ ძალიან დიდი ხნით ადრე იყო და სინამდვილეში ძალიან ახალი ამბავი იყო ომის დასრულება და შემდეგ აი იმ თაობის ცხოვრება, მთელი ის თაობა იქ განყოფილების თანამშრომლები, ინსტიტუტის თანამშრომლები და არნოლდ ჩიქობავას მეთაურობით. ენათმეცნიერების ინსტიტუტი. ენათმეცნიერების ინსტიტუტზე მოგახსენებთ, მაგრამ ზოგადად ფილოლოგიური სკოლა, უნივერსიტეტი, აკაკი შანიძე, კორნელი, მოკლედ ვინც კი იყვნენ, ვინც კი იყო. და მე მიხდებოდა აი ამ გარემოში არსებობა. და მე მეგონა რომ მთელი ქვეყნიერება შედგება ქართული ენის სიძმენის დაცვისაგან. ასეთი განცდა მქონდა, ძალიან დიდხანს. სანამ რაღაცა ესეთი ლოგიკურად არ გავიაზრე. და ძირითადად ეს იყო პირველ რიგში ქართული ენის განმარტებით ლექსიკონზე მუშაობა, რომელიც 20 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. და ეს უცხო სიტყვათა ლექსიკონი იყო დამატებითი სამუშაო, რომელსაც ამას მამა საკუთარი სურვილით აკეთებდა და ის იყო ინსტიტუტის სამუშაო, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებდა ძალიან კარგად, მაშინდელი სახელმწიფო. და მოკლედ სხვა შორის მინდა ჩავთო, რომ თუ დრო გვაქვს, არ ვიცი,
мама იხსენებდა რომ ერთხელ მოვდივართ თურმე მამას მოვყავარ ვარ 3 წლის და შეხვდა გზაში არნოლდ ჩიქობავა რომელსაც ხელში ეჭირა ლექსიკონის ამონაბეჭდი და ახლა იმას 3 წლის ბავშვებთან ურთიერთობა ცოტა ნაკლებად იწოდა და მე მეკითხება რომ ისო აბა ეს რა არისო მე ვთქარი კოლექტულა მეთქი ხო და აი იმ კოლექტულიდან დაიწყო ჩემი არსებობა მოკლედ აი ეს ყველაფერი აი ეს ეროვნული ცნობიერება რომელიც აქ ყველაზე მეტად ალბათ ასე მგონია ისევე როგორც უნივერსიტეტში სხვა ჩეორის მთელი ეს რა ვიცი ყველაფერი საუკეთესო აკადემიური გარემო რომელიც იქ იყო ამ ხალხის ამ მათი მეგობრების კოლეგების თანამშრომლების შეხედულებები დამოკიდებულება არსებულ წყობილებასთან და სისტემასთან. აი ეს მინდოდა მეკითხე. ხოდ, როცა ასეთი მეცნიერები, ენათ მეცნიერები და ხალხი ვინც ვთქვა, ენაზე ზრუნავს, ხო? ვთქვა, ხომ არისო, აი ხო არ შეიძლება ვთქვა, რომ იმ წყობილებაში იმ ვითარებაში, იმ ისტორიულ ვითარებაში, როგორც იყო საქართველოსში, ხო თქვა საბჭოთა კავშირის წევრი. ამათი საქმე, ვთქვა, ამათი თავდადება ამ საქმისთვის იყო რაღაცნაირი, არ ვიცი, შეიძლება ღია წინააღმდეგობის ფორმა არა და ვერ დაარქვა ეს, მაგრამ აი რაღაცა გააზრებული ცდელობა, რომ ამ ენას რაც შეიძლება მივხედოთ, გაუფრთხილდეთ და კი, და ეს იყო სხვა ჩორის პირველ რიგში, ვთქვა, რუსული ლექსიკისთვის წინააღმდეგობის გაწევა, რუსული კალკისთვის და სახში ენის პოლიციამ ყავდა ბჭყალებში და მუდმივად მისწორებდნენ, აი აკვნიდან მოყოლებული მამაჩემის გარდაცვალებამდე, სანამ კიდევ გონზე იყო მანამდე. მუდმივად მოკლედ შემოდიოდა ჩემში ეს რაღაცა ფარული ფრონტის მეურები. არა მარტო, ეხლა ვთქვათ ჩულქი და ნასკი ამას ჩვენ სახში ვინ იტყოდა. მაგრამ ერთმა თარგმნელმა თქვა, რომ ხოჭორი კარგი მთარგმნელია ეს ქალბატონი, მეო შეგნებულად ჩავწერე ტექსტშიო ესო, იმიტომ რომ ნუ შემოვიდა ენაშიო. მიდგომას გააჩნია, როცა ჩვენ რაღაცა რუსული სიტყვა იძულებული ვართ ვეხმაროთ დღეს, აუცილებლად ან მოვიბოდიშებთ უკაცრავად და რუსულად ასეა, ან ბჭყალებში ვსვამთ ნიშნად იმისა, რომ ეს რუსული, ვიცით რომ რუსულია. და ეგ რომ არ ყოფილიყო, აი იმაში, იმ დროს სწორედ და მამასგან გამიგონია, მაშინ თქვა და არ დავფიქრებულ ვარ, ყველაზე მეტადო სწორედ საბჭოთა დროში იყო ენა დაცული. განსაკუთრებით, აი ხლა ეს წეღან ეს აი ესენი ზრუნავდნენ და სახელმწიფოსგან ჰქონდათ ხარდაჭერა. ეს იგი წეღან რომ ახსენე ეს ნორმების კრებული, ამას მოკლედ მუშაობდა ამაზე ენის მუდმივმოქმედი ნორმების დამდგენი მუდმივმოქმედი კომისია სახელმწიფო მინისტრ საბჭოს თავმჯდომარის მეთაურობით და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და ეს ახლდებოდა ხო პერიოდულად არა როგორ არ ახლდებოდა კი არა ინსტიტუტში იყო მეტყველების კულტურის განყოფილება მთელი განყოფილება იყო რომელიც ამაზე მუშაობდა უშვებდა კრებულებს ძალიან ბევრი არის გამოსული და ადგენდა რა არის სწორი და რა არ არის სწორი ენაში. ისე რომ დღეს რო ვეუბნებით ადამიანს რომ იცი რა ეს სტორი არ არის და ისე როგორ მე ესე უფრო მომწონს. მომწონს ით არ წდება ენის საკითხები, იმიტომ რომ мама ეს ბავშვი ვიყავ ჯერ კიდე რომ მითხრა რომ კეთილ ხმოვნება ვერ იქნება გადამწყვეტი ენის ნორმების დადგენის დროს, იმიტომ რომ ის რაც კეთილხმოვანია ერთისთვის შეიძლება მეორისთვის არ იყოს. ამიტომ ყოველი წესი, ყოველი დასკვნა რომელიც გამოგვთ, არის მსჯელობის შედეგი. რატომ? ამიტომ, იმიტომ და იმიტომ. მაგრამ ენა იცვლება, ვთქვათ, ერთი და იგივეს ბრუნება სიტყვაზე ვამბობ. ესეც ცუდი სიტყვა თქვი ახლა სიტყვაზე ვამბობ, არ არის კარგი ქართული. მაგალითად მომყავს. კოლოკვიალიზმია ბატონო. ერთი და იგივე. ერთი და იგივე. კარგად წერს, ცუდად წერს, ამიტომ ყველა ამბობს ერთი და იგივე, როცა უნდა იდეაში იყოს ერთსა და იმავეს. მე შეიძლება ვთქვა, აი ამ ეთერშიც მითქვა, ხათა შორის და გამისწორებია, როცა მეტად ბუნებრივი ინსტინქტი არის იქ. რაღაც ერთხელ მამას უთხარი, მისი სიცოცხლის ბოლოსკენ და თქვა, რომ ნუ ახლა იქით მიდის და აუშვათ ბატონო. ხო, აუშვათ იყოს ის. ბევრი რამე არის, რა თქმა უნდა, ასაშვები. შენ წესით ვერ გააჩერებ იმას. და ამ მოგონებებში უბრალოდ ამ როდის არის ეს დაწერილი მინდა რომ ამაზეც ვაპარაკოთ ახლა. ხო, ეხლა ამაზე მოგვიანებით არის თუ თან და თან. მამა გარდაიცვალა 96 წელს.
ყველაზე მძიმე წლები როცა იყო და მანამდე მოასწროდა ეს წიგნი დაწერა. უბრალოდ წიგნი არც იყო ჩაფიქრებული, წიგნად არ იყო ჩაფიქრებული, უბრალოდ დაწერა შვილიშვილებისთვის. აი თავისი აი დაწერია იქ. Да, мере тантатанობით რაღაცნაირად შევიდა და აღმოჩნდა რომ თუმე აგერ წერლური ნიჭი ჰქონია. რა ვიცი, არ ვიცი, შეატყვეთ თუ არა. და მე ძალიან უნდოდა რომ თვითონ ენახა გამოცემული ეს და ახლა მაშინ ვის კონდა რამის გამოცემის თავი და სამწუხაროდ სიცოცხლეში ვერ შეუსრულეთ ეს. სურვილი. Ну, мере როცა მოგвихერხთა გამოვეცით. მე ვიტყოდი რომ თქვა ეს წიგნი უკვე აღარ იშოვება, ორჯერ არის ხო? არა, სამწუხარო ტირაჟი ამოიწურა და თუ კიდე ესე მედია კიდე გამოჩნდება და იმიტომ რომ იმის გარდა რომ თქვა აი საკითხით დაინტერესებული შეიძლება ადამიანებისთვის ვიწოთ სპეციალობით დაინტერესებულია და ამის გარდა ძალიან კარგი წასაკითხია. ძალიან სასიამოვნო საკითხავია და თქვა აი ეს წიგნი ასე შეიძლება პირობითად ორ ნაწილად გავყოთ და დაიწერა პირველ რიგში იმისთვის რომ უნდა რომ დარჩენდინოდა ისტორიას, როგორ იქნებოდა ქართულიანი გარბატების ლექსიკონი, ამიტომ დაიწერა ციგნი. მაგრამ შემდეგ შევიდა და უკვე დაიწერა 20-30-იანი წლების თბილისი, მისი ბავშვობის მოგონებები, მისი მეზობლები, ნაცნობები, ახლობლები და ასე შემდეგ და რაღაცნაირად აი ასეთი სახე მიიღო ამ ციგნმა. აი ესეთი მე ვიტყოდი ხო რომ დოკუმენტია ფაქტობრივად იმ ეპოქის იმ და იმ მოვლენების თქვა აი მართლა ვისაც ეს საკითხები აინტერესებს, ეს თემები აინტერესებს, რაღაც მოსაწყენი მონოგრაფიის კითხვას ნამდვილად ხო და კითხველიც ორგვარი ყავს ამ წექს. ერთი ვისაც მართლა ეს აინტერესებს, როგორ არის ფილოლოგები და მეორენი ვისაც ძველი თბილისი აინტერესებს. ძველი ქვია უკვე დღეს იმას. ის გადასული ცხოვრება წას. კარგი, და აი თქვა აი ბოლო პერიოდში ისევ დავთქვით мама თქვენ, აი რაც მაგალითი მოიყვანეთ ხო, ერთი და იგივეს ბრუნების ამბავი რომ მიუშვათ, გაუშვათო ხო თქვენ. აი აქიდან მითხრა რომ გადავაბა შემდეგ კითხვას. ის რომ თქვა ენაში არსებობს ყველა ვიცით, თქვა გათვითნობიერებულმა ადამიანებმა ვიცით რომ რაღაც არის სწორი. თქვა იგივე ერთი და იგივე, ერთსა და იმავეს რომ უნდა თქვა და ერთმა და იმავემ და ასე. და არაერთი და არასწორად თქვა კიდე რაც გამახსენდა ეხა ესე არის მინახავ ხარ მაგალითად მინახავ ხარ არის სწორი. ყველაზე ესეთი თქვა რაღაცები არის სწორი ფორმა და არა რაღაცები და ეს ბოლო ხანებში ისა მოგვაგონდა თორე სინამდვილეში რა თქმა უნდა ეს სწორია რაღაცები მაგრამ ყველას თავში გამჯდარი გვაქვს რაღაცები ხო აი ეს თქმა მინდა ესე თქვა კი არა მაგალითად მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვიღებ რედაქტორისგან შენიშვნებს ან თქვა ვცდილობ რომ სწორად რამდენად გამოდის ეს სხვა საკითხია თქვა ყოველ შემთხვევაში გააზრებული მქონდეს როცა წაერ მით უმეტეს რომ რატო ვაკეთებ ამ არასწორ ფორმას რომელიც არასწორია მაგრამ არის რაღაცა ასეთი სიტყვები და ბევრი ასეთი სიტყვა რომელიც ყველა მიცის რომ სწორად არის მინახავ ხარ აი ბევრს მენია იმიტომ რომ გავთავება და ყველა არის არა ყველა მე გარიცი ნუ ყოველ შემთხვევაში შენიშვნის სახით ეუბნებით ხოლმე თქვა მაგალითად ძალიან ბევრს ეშლება რამის და ლამის ესეთი გავრცელებული შეცდომა და საქმის ყურში და საქმის ყურში ყოფნა ხო მაგრამ ნუ თქვა სტრატეგეთ კატასტროფებს არ გულისხმობ მაგალითად აი იყოს სიტყვა მინახავ ხარ დაუშვათ ან და რაღაცები ეს ორი მაგალითი რომელიც შედარებით უტკივნეულოა ვიცი რომ სწორია მინახავ ხარ მაგრამ აი არ ვიცი თუ ამას ვამბობ მეტყველებაში არის ყოველთვის ან ირონიულად ან რაღაცა ხას უსვამ იმ გარემოში იმას რომ ადამიანს ან დაფცინი ან ხას ან შაყი რო შეიძლება აი ესეთი ფორმები არის ენის და აი რა უნდა ვქნათ ასეთ შემთხვევაში ვერაფერს ვერ ვიზი აი რა არის ჩემო ვერაფერს ვერ ვიზი სხვა ჩორის მე ვკითხე იქ ამ საქმეს ვინც ხელმძღვანელობს რომ აი ასეთ მას რა ვუყოთ ფორმებს თუ გინდა გნებავთ პირის ნიშნებს რა უყოთ რომელსაც ეძლევა ხრება და არ არის და ძინავს არა ძინავს ახლა ნამდვილად ვერ გადავიტან მაგას მაგრამ როცა ვკითხულობ მაგრამ ნუ ასე მიპასუხე სედაც მეცნიერებმა რომ დავტოვოთ როგორც არის მწერლის მეტყველებაში განსაკუთრებით იმიტომ რომ უნდა გამოჩნდეს დღევანდელი ვითარება. რამდენი ხა ჩემნაირი რედაქტორები ხובიც ხო არიან და ისინიც სვამენ შეგნით ავტორს არ დაუწერია, მაგრამ რედაქტორი ჩაწერს და სინამდვილეში ნამდვილი ვითარება არ ჩენს. ხო და განსაკუთრებით პერსონაჟების მეტყველებაში ადვილია მაგის გაკეთება. ხო, იქ ეპატიება. ადვილია, კი არა საჭიროცაა, იმიტომ რომ სხვანაირად არ ლაპარაკობს ის პერსონაჟი.
სხვაჭურს ადრე სანამ ეს გამოცდილებას შევიძენდი კარგად, რაღაც შეგადაში გვასწორებდი და ეხლა ძალიან ნანობრო ისინი არ უნდა მექნა. ან პერსონაჟის მეტყველებაში. პერსონაჟის მეტყველებაში, ან ვთქვათ ერთ მას კაფელში კი ერქვა ერთ პერსონაჟს. ხო და რაღაცა გადააკეთა თვითონ და მეც დაუჯერე მეკაფელეთ და არ ერქვა იმას მეკაფელეს, ოხუმში ხდება მოქმედება, კაფელში კი ერქვა და მორჩა და ესე უნდა დამეტოვებინა. Да, бევრი магистана рагаца, ай დღეს მაქვს ანანებლად, რომ აი ენა უნდა გამოჩნდეს როგორც არის ისე. Да, მე ვთქვა, რომ გავა 20 წელიწადი, მე დავინახავ წინამდგრეში როგორ იყო. დროის გამოსთას უნდა გაუძლოს. ხო, აი ხა მე რაც ვახსენე ყველაფერი ეს არის რაღაც ალკეული ლექსიკური ერთეულები. ლექსიკაზეა ძირითადად ლაპარაკი და მე რასაც მომჩნდა ჩემი რაღაცა წირი გამოცდილებ როცა ვკითხულობ ახალ თარგმანებს დაუშვათ მე რედაქტორობა არ მიწევს მაგრამ ვკითხულობ და ახალგაზრდა მწერლების ჩემზე ბევრად უმცროსი ავტორების ტექსტებს ხო ვამჩნევ რომ თქვა პრობლემა ლექსიკაში კი არ არის და თქვა ლექსიკური ერთეულების რაღაცა პრობლემა არის სინტაქსში ძირითადად და უდიდესი პრობლემა აი თქვა აი ნამდვილი ქართული თქვა თუ რამე საფრთხე მოკრება ენას არის სინტაქსი აი ეგ მინდოდა მეც მეთქვა რომ სწორედ აი ჟურნალისტები წეღარო ვახსენე არ ვიცი ვიღა ჩემი ცოდვით სავსემ ასავლის რომ ზმნა უნდა იყოს წინადადების ბოლოში შემასმენელი და ჯახირობენ წვალობენ როგორმე მოაქციონი და არ არის საჭირო ვეუნები არ შეიძლება რაღაცა ნაძალადები ფორმები ბიზნეს რამიშულმა თქვა სხვათა შორის ნაძალადევად არის კულტივირებულიო ესო და თვითონ უკვე ყურით და თვალი მიჩვეული აქვს და ვეღარ გწნობ რომ ვეუნები რომ ეს არ შეიძლება ძალიან უკვირთ რატომ იმიტომ რომ რაღაცა ხო და მეუბნები რომ სადაც ლოგიკური მახვილი მოითხოვს აი იქ უნდა ჩაჯდეს იქ და არა მაინდამაინც გინდა თორა წესია რომ ბოლოში იყოს რა ვიცი მიჯერებენ თუ არა ყოველ შემთხვევაში მე ვასწავლე თარგმანის გავლენას ვატყობ ძალიან თქო მე შეხება მაგ კიდე თქო ცირე ასაკის ძალიან ახალგაზრდა ავტორებთან რომელიც თქო ცდილობენ რაღაცებს დაწერონ ბავშვებთან ფაქტობრივად შემი ძლიერ ამ შემთხვევაში სიტყვა ბავშვები გამოვიყენო და ერთი დაკვირვება მაქვს ესეთი ძალიან სამწუხარო და სავალალო მათ გონიათ რომ როცა წერენ ლიტერატურას ან ლიტერატურულ ტექსტს უნდა წერონ ისე როგორ თარგმანებსაც კითხულობენ თვითონ ანუ ცუდ თარგმანებზე იზრდებიან არა წერენ ზუსტად ასე გვახსენე რომ იმისთვის იქ ასე წერია იქ ასე წერია და ის ამაზე გაიზარდა ეს არის სწორედ მე ის რაც არის კალკი პირდაპირ მოდის რაღაცა გაურკვეველი და კარგი მთარგმნელი სწორედ ის არის რომელიც ჩვენ ეგზომ ცოტა ყავს დღეს რომ შეიძლება ვთქვა ჩვენი რა თიცის ის უცხოენა გადასარევა თიცის ქართული მაგრამ თარგმნას ვერ ახერხებს არ ქვია იმას კარგი თარგმანი და კარგი მთარგმნელი კიდე იმას ნიშნავს რომ როგორმე ესენი ერთმანეთს მოარგოს ხო ადეკვატური იყოს იმისი კი. აი ბოლოს მინდოდა ამით მინდა რომ დავამთავროთ რომ თქვა თქვენ თქვით ძინავს და ძინავს მაგას ვერ დახმობ ხო? აი რაღაცა ისეთები მაინც გითხოთ კი ვილაპარაკეთ რომ რამდენს არ უნდა ვილაპარაკოთ მაინც ადამიანი ისე გააგრძელებს წერას და მეტყველებას როგორც მას უნდა მაგრამ ჩვენი რა მიდის? აი რა არის ისეთი რაღაცა ნაკრები თქვენი პირადი რჩევა რჩევები ან სიტყვების თუ ფორმების რომლებსაც ჩვენ ხშირად ვამახინჯებთ და რომელს ჯობია რომ არ დავამახინჯოთ. აი რას გამოარჩევდით ესე განსაკუთრებულებს? თქვენი საყვარელი შეცდომები რომლები? იცით რა, იმდენად შეცდომები არა, რამდენადაც აი ლექსიკა რომელიც მოგვეზალა ამ კუთხით, აქედან გამომდინარე რა ვიცი, აი ესეთი სიტყვა პარაზიტი რაღაცა, არა, ნუ ის იმისთვის ჩვეულებრივი სიტყვაა ის უკვე. მე რო ვეუბნები, ძალიან უკვირს. წერლებიც კი, რომლებიც აი დღეს არიან ჩვენთვის კარგად ცნობილი წერლები, როცა ხმარობენ, ვეუბნები, ეს ცუდი ქართულია. რატომ? ძალიან უკვირს, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვეულებრივი ამბავი. და ასე შემდეგ. და აი რომელი არის, რასაც ვთქვათ, რის გამოც, არ ვიცი, სიკვდილით დასჯიდით ადამიანს. სიკვდილით დასაკვირველი. სიკვდილით ხუმრობ რასაკვირველი. კი, კი. რა არის ასეთი? რა ვიცი, ხა ეგ მისთანები მაქვს იმდენი და ეს ლოკაციები, კლასტერები და მსგავსი უცხო სიტყვები და რაც თავარი კონსტრუქციები უცხოური. და ის რა ვახსენე წეღან ეს ექსპერიენსები. ხო, მე მაგალითად ძალიან არ მეყვანს, როცა ამბობენ ჩაი შაქრის გარეშე. როცა შეგიძლიათ თქვა, აი ეგ მინდოდა რა კარგია რომ შემახსენე გარეშეები, სადაც კი უხერხდება უო ფორმა. იქ გავაკეთე. არა, მაგრამ ხშირად გამოდის. როცა ძალიან ბევრი მაგალითად პალტოს გარეშე მოვიდაზე, მემართება
უპატოდ რომ მოვიდა ადამიანი. მაგრამ ხანდახან არის რომ არ ხერხდება და მაშინ თქვათ ეს გარეშე კაცო აგზალული კი არ არის. მაგრამ ნუ აი ასე. ფაქტობრივად ტენდენცია არის მე შევატყვე ესეთი რომ თქვათ იგივე იქიდან გამომდინარე რომ ბევრი რამე ითარგმნება ინგლისურიდან ინგლისური უფრო ან ესეთია ანალიტიკური ენა არის ხო თქვა გარეთ გატანილია დაშლილია ფორმები და არაკეთებს სინთეზს თქვა იმას წინდებული იქნება თუ რა იქნება გარეთა გააქვს ყველაფერი და მე მგონი რომ ძირითადი პრობლემა არის ეს და არა თქვა ვიღაცა პოლს ამბობდაო დღეს თუ სტოლს და რაღაცეებს ორი ერთი დაწერს თუ ერთი ერთი ნუ ახლა ეგ პოლი სტოლი და კრაოტი ისეთი სიტყვები რომ თქვა ეს დღესაც არის თქვა სოფლებში კერა და მაგრამ მოინელა ენა მაინც ეს. ხო, ენას თვითონ აქვს ეს თვისება, რომ თავის ფორმაში აქცევს იმას. უბრალოდ ფანჯარას არ ვერჩით და სტოლს ვერჩით, ორი მოვლენა ერთად იგივეა. ხო, დაუშვათ იგივე თქვა თუ ამბობ დაგუგლა, აი როგორ მოირგო ქართულმა ენამ ეს სიტყვა და დაგუგლე, დასერჩე, კი ბატონო მოძე. სხვა ჯერ ის ყურადღებას ვაქცევ ინგლისურში, მაშინ რუსულშიც ასეა. კი. რუსულშიც ასეა და ხო, ამ რუსულის ხსენებაზე გამახსენდა სიტყვა რთული. ყველაფერი არის რთული და სიტყვა ძნელი რატომღაც ითვლება უხერხულად, რო ეხმაროს. ხალი და ქალბატონი. ნუ ეგ ესეთი გადაღებული თემებია, მაგრამ რთული რატო არის რთული სიტყვა? ხო, ფული სიტყვა, რომელიც ჩაანაცვლა თანხამ. თანხას უცხო არ არის ფული, თანხა არის საერთო რაოდენობა. რაოდენობა იმ. ხო, აქ უკვე ევფემიზმთან გვაქვს საქმე ჩემი აზრით. ხო. რაღაცა ეუხერხულება სიტყვა ფულის ხსენება. აი ზუსტად პრინციპში იგივეა რაც ქალი და ქალბატონი, ხო? თითქოს ქალით შეურაცხყოფას აყენებენ ვიღაცას, უცხო ვიღაცას ქალად მოიხსენიებენ. ხო. ახლა შეგნებული მიდგომა ვთქვა ფემინისტების და თანახმობელების. ის თქვა სიტყვებს როცა ერჩიან. თქვა სიტყვა გათხოვებას, ან მზითებს ხშირად არის ამაზე ლაპარაკი თქვა. მაგრამ ეგ იდეოლოგიური თქვა ასე თქვა მიდგომა არა რაღაც პოზიცია. ხო, ეს არის იდეოლოგიური მიდგომა და ჩემი აზრით მცდარი მიდგომა იმის გამო რომ სიტყვებთან ბრძოლას აზრი არა აქვს. სიტყვა სიტყვა არა, ნუ სიტყვა. და შენ რო არიხმარ სიტყვა გათხოვებას, არ ნიშნავს რომ ის მოვლენა შეიცვლება. თქვა სიტყვა შეურაცხმყოფელი შინაარსი რო ქონდეს. სიტყვა ურია, რომელიც ებრაელების მიმართ მე-19 საუკუნის ბოლოს გახდა შეურაცხმყოფელი. მანამდე არ იყო ჩვეულებრივად იხმარებოდა და ებრაელს ნიშნავდა არც მეტი არც ნაკლები. და აი ასე შეიძინა მერე უკვე ეს კონტაქტია დამატებით, ხო. და ასე მოგლეთ ეს ამოუწყრავი თემებია. ხო. მე ვთქვათ და აი მინდა ესეთი რაღაც ვთქვათ, აი და თქვით ჩვენ ვახსენეთ, რომ სუსულ ბოლოს მინდა ეს ვთქვათ, რაკნას ადამიანმა, რომელსაც აინტერესებს ის. აი ვთქვათ, არ არის ფილოლოგი, არ არის ვთქვათ ამ სფეროს სპეციალისტი, არც ვთქვათ თქვენაირი მეგობარი არ ყავს, ვისაც შეაწუხებს ღამე. სამ საათზე და კითხავს ხვეწნით როგორ იწერება სწორად მითხარი რაღაცა. აი რა რესურსები არის, რა რესურსები უნდა გამოიყენოს და აი რესურსები არის თქვათ როგორ არის? ჯერ ერთი არის საიტი ICEG. ეს არის არნოლდ ჩკობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის საიტი, სადაც ნელ-ნელა იდება, ესეც იდებაც ესეთი ის არის ტერმინი. ყველანაირი ლექსიკონი, რაც კი სხვადასხვა დროს ინსტიტუტს გამოუცია. მათ შორის ქართული ენის განმარტებით ლექსიკონი იქ არის, მათ შორის სხვადასხვა ორთოგრაფიული ლექსიკონები, სხვადასხვა დიალექტოლოგიური ლექსიკონები და თანდათანობით ივსება ეს. ეს არის ძალიან ესეთი ხელმისაწვდომი საშუალება. ასევე ისი ეროვნული ბიბლიოთეკის საიტი, სადაც ლექსიკონები ბევრია იქ, იმასაც ძალიან ურჩევდი. კითხველს თუ ვისა დაინტერესებს საზოგადოებას და ლექსიკონების ხმარების ჩვევა სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის და მით უფრო დღევანდელ პირობებში როცა ელექტრონულად არ თუ წიგნების სახით რამდენიც გინდა იმდენია უბრალოდ თანამედროვე ახალგაზრდას უკვე აღარ უნდა ადგომას კამერიდან და წიგში ჩახედვა. აჰა, გვაქვს უკვე ელექტრონული ფორმა. გვაქვს უკვე ნამდვილად. თან სულ ხანდახან ჩემდას ვეუბნები ხოლმე და ერთმანეთში ლაპარაკობთ, რომ ნეტავი ცალი თვალით мама ჩვენს დაანახვა ეს. დღევანდელი საშუალებები, დღევანდელი საშუალებები, ინტერნეტი თავისი უკიდეგანო შესაძლებლობებით და ასე შემდეგ. ცოტა დამაბნეველია იქ ორთოგრაფიული ლექსიკონების სიმრავლე. იმიტომ რომ ზოგ ლექსიკონში ასაწერია ზოგში ისე, მაგრამ საკითხი წდება
ყველაზე ბოლოს გამოსული სასარგებლოდ. აჰა, ანუ ყველაზე ბოლოს შეუძლია ენდოს, ვისაც გამოვიდა, ეს არის ყველაზე სანდო, ასე ითვლება. კეთილი, გამოვიყენოთ ლექსიკონები და გამოვიყენოთ მოუწოდოთ ქართულას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მეც მადლობა რომ დამიძახეთ.